ეს არის გაუთავებელი ბრძოლა. ანუ რეალურად ცნოლიდან იწყებ. Ну, უნდა როგორც აღმოჩნდა, ეს ცხოვრება ყოფილა, ну, ვიღაცებს არ ვამბობ, ვინც ღორებს არ ლაპარაკობ. არა, ხო, ну, უნდა დავარკვათ ახლა. არა, გასაგებია. მე ვლაპარაკობ ადამიანებზე, რომლებიც ახალგაზრდებზე, რომლებიც მიდიან სასწავლებლად და მე ბევრი ვიცი, რომელსაც აქ ჩამოსვლა უნდათ. ნამდვილად უნდათ, აი გულწრფელად იძახიან, რომ აქ უნდა ჩამოსვლა და თავის გიждებიან ისე როგორც საქართველოს. და მე ხო გეუბნები, მე ხო იქ ვარ, ახლა მე ახალგაზრდა არა ვარ, მაგრამ ეს ნოსტალგიის ნუ რა საოცარ ტკივილია რა. ვერაგიხსნი როგორი ტკივილია, როცა გენატრება შენ სამშობლო. და ვერაფერს, როცა მithumeda, როცა იქ არ მუშაობ, როცა პაუზა მაქვს. ეს არის, ნუ ეს არის ჯოჯოხეთი. ისე ხანდახან უფრო მომენატრება, ისევე ჩვენი ახალგაზრდობა, ჩვენ მეგობრობა, ჩვენ რაღაცა ისეთ ლამაზი საღამოები თუ რაღაცები, რაც ჩვენ ყველას გვახსოვს. აი უცებ შენი მეგობრები, მაგრამ ну раз изо всё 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 далак да говорю.